მოკლედ ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო ახლა სტუდიაში ძალიან კარგი სტუმარი მინდა მოვიწვიო უმშვენიერესი, უნიჭიერესი, ჩვენი გუნდის ახალი წევრი, სერიალ მიხოს და მაროს წეღანაც აღნიშნე ახალი მსახიობი უგმრომზია. მივესალმოთ სოფო ბაბუაშვილი. მადლობა სოფოს რო გვესტუმრა ეს. ადექი ერთი წუთით. ძლივს არ გამოჩნდა. ბამბაზის ხალათი რაღაცა. სიმღერა გეცნო? კი, ეს სპეციალურად ჩემთვის მოამზადა. გოგია არის ჩვენთვის ყველაფერი. მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა ბიჭებო. სხვათაშორის ძალიან ბევრი ნახვა აქ ამ სიმღერას. მიუხედავად იმისა, რომ ცოტა დრო არის, რომ ჩავწერეთ და გავიდა ეთერში, გვაქვს. სოფო. მოგესალმებით ბიჭებო. რაშვები როგორ ახარ პირველ რიგში მოკლედ სოფო უმშვენიერესი რო არის კიდევ ვინახეთ ყველამ და უნიჭიერესი როა მე დაამტკიცებ ცოტა გვაცალეთ ბატონო ასე ერთად ყველაფერი სად არის მადლობა ნიკო რა ხდება სოფო მითხარი ეხლა როგორც ვიცით პრემიერაა რაღაცა კლიპი გადაგიღია რა ხდება იქნება ეხლა ტანჯულ სიყვარულზე წვიმა მოვიდა თოვლი უშენოთ არ შემიძლია წამოუკარი ფეხი დამადეს ნაკერები ხო ესეთი ცხოვრება რაც კომერციულია ის უნდა აკეთოთ და ეს არის კომერციული ნუ აი თემატიკა რაზია სიყვარული ნოსტალგიურ სიყვარულზე აი ძალიან რო გიყვარს და თან ძალიან რო გენატრება გიჟი და თუა როდის ჩამოვა ღმერთო კარგია ახლა ვიდეოს გადაღება დღეს არ არის ადვილი და იაფისი ამაუნება რა თქმა უნდა ჩვენი მაყურებელი ნახავს ამ ვიდეოს მაგრამ მაინც ვინ გადაიღო ვისი სიმღერაა რო გითხრა მოდით ყველაფერზე ვისაუბროთ ვისაუბროთ ყველაფერზე სიმღერა ეკუთვნის ჩემს მეგობარს მარიამ ლიკლიგაძეს რომელიც არის არაჩვეულებრივი და უნიჭიერესი ასევე ტექსტი ეკუთვნის მას უკვე ბევრჯერ ვითანამშრომლეთ და რაღაცნაირად წარმატებული აღმოჩნდა ჩვენი თანამშრომლობა და მოკლედ ძალიან გაამართლა ასე ვთქვათ იმიტომ რომ გაამართლა რო გავა ვიდეო მე ვნახავთ იმიტომ რომ საახალწლო ვიდეო ხო გახსოვს ჩემი საახალწლო სიმღერის პრემიერაც აქ შედგა თქვენთან და ძალიან ისეთი დადებით შეფასებები დაიმსახურა შესაბამისად ველოდებით რომ ეხა ამ სიმღერასაც ისეთივე დადებითი და კარგი შეფასებები ექნება ახლა გვარია გიზეთი ლიკლიგაძე მინიმუმ ხო კარგს დაწერდა იცი რა მითხარი რა ქვია სიმღერას? სიმღერას ავტორმა სხვა სახელი დაარქვა, მაგრამ მე გადავიფიქრე, მაპატიებს იმედია მარიამი და დავარქვი S87. რატომღაც ცოტა რაღაცნაირი ეს 87-იანი ხარ? ხო, აი ჩემი ასაკის გავყიდე. არის კლუჩი, ხარ 80. ეს 80 ვიღაცას რაღაც ლაკონური და ის არეგოროს ნაბორი იმეები არა ეს 87 მიდის უფრო მანქანისკენ 8-7-იანი აი ვინ როგორ აღიქვა შენ ძალიან აი ესე საშიშ ადგილას მოხდი ხა ამ ციფრებს რო ეს 87 ხალათი ეს 87 წერია 87 წელს ყოფილიყარ დაბადებული პირველად ნახე ქალი რომელიც ასაკს არ მალავს მე არაფერი არ მაქვს ასამართლო რა გექნება ეგ ჩვენ უნდა დავბაროთ მე და ნიკამ და გიორგი თორე შევშენივად გამოიყურები და დრუპი კიდე მოდი არანჟირების ავტორსაც ვიტყვი და არანჟირების ავტორი მაგის გარეშე ვინ უყურებს როგორ არ გითქვამს ამდენ ხარ მადლობები უნდა გადაუხადო აუცილებლად რა არანჟირების ავტორიც უნიჭიერესი ბიჭი ძალიან კარგი მუსიკოსი 88 ირაკლის წლოვანება არ ვიცი მაგრამ ძალიან კარგი ბიჭია ძალიან ნიჭიერია ასევე გვითანამშრომლია და გაამართლა ირაკლი ჯოხაძე ირაკლი ჯოხაძე შენიერი ოპერავით ირაკლი 81 და საინტერესოა კლიპი დამაინტერესა ამას ჩვენი საუბრის ბოლოში მოდი ახლა მე გეტყვი ამბავს რასაც ციფრები არ ჭირდება
2 თუ 3 სერია 2 თუ 3 სერია გავიდა 87 არ დაჭირვებია ვაკას და ძალიან პოპულარული გახდი. რა ხდება ქუჩაში რო გადიხან, რას გეძახიან? გულზე ხელი დაიდე და ისე გითხარი. სხვათა შორის ერთი შემთხვევა მქონდა ესეთი რა, აი რამოდენიმე დღის წინ ვიყავი კახეთში ჩასული. რომელ კახეთში? პატარძელში ვიყავი და კახეთი 91. ხო. კახეთი 91. მოვინახულეთ რევაზინანიშვილის სახმუზეუმი, გოგლა ლეონიძის სახმუზეუმი და ნუ აი მთელი ბავშვების ექსკურსიაზე ვიყავით დასული. რა 87-იანები. 87 შენ ხوار გეშდება 2007 ხوار. ექსკურსიები. წელს დაამთავრა. ჩემ შულს გავყევი ექსკურსიაზე მოკლედ და ნუ აი შევდივარ და 2 ქალი დგას გვეგებება და ყურადღება არავისთვის არ მიუქცევიათ და ვაიმე! თქვენი სარა ხართ უქმრომზია სერიალში. ამაშია საქმე, არ ჭირდება ამას. დილ მერე ჩემი შვილის დამრიგებელი გამოვიდა სიტყვით და თქვა რომ აი ჩვენი პოპულარული გოგო აი მიხოდა მარო სერიალში რო არის როგორ ვამაყობთ და გულში ვფიქრობ კი კაი ეს სერიალი პოპულარობა მაგრამ ნუ ამდენი მიმღერია და და გლიჯე 87 ეგრე. კარგი, ვნახოთ ეხლა ჩემთვისაც საინტერესოა შენ სერიალში კლიპის გადაღებას ძალიან ბევრი ნახვები აქვს გადაღებული, რაც გავიდა, რაც დაიდო უпроსრად ჩვენ გვერდზე და ეხლა შენი ვიდეო რას იზავს? მე შენ თვითონ გამოვიტან დასკვნებს. რა ჭირდება ამ ხალხს დაჭრილი სიყვარული, არწივი ჩამოგვარდნილი, წვიმაში ცოტა შესველებული რომ მე გავცინდი ფილტვების ანთება დამემართა, მაგრამ შენ მაინც მიყვარხარ. ხო ეს ვერძე კლდერო ტყდება. და შეстоიზე რო ხარ ასე ხელჩამოდე. და დაბლარი ვაწერია 87. ესე იგი როგორი სალაპარაკო გახდა ხედავ ეს სათაური. შენ ვერ ხვდები. კარგია. შენ ვერ ხვდები ეს ეხლა ჩვენ გავაპიარეთ რომ 87. როგორ გეკადრება? ჩემო სოფო ამას აგრესიული პიარი. აგრესიული პიარი ამას. აგრესიული პიარიც უფრო კარგი პიარია. აბარა შენ გენაცვალე მე საათმა მოგატყო შეიძლება მე არ მოგატყო როგორ გეკადრება რას ველაპარაკე. წარმოშობით სადაურიხარ. იმერეთი. იცი რა არის ნიკოლოზ გული მინდა დაგწყვიტო, მაგრამ სამწუხაროდ იმერეთიდან არ ვარ, თუმცა საბედნიეროდ ვარ, ქართლიდან და კახეთიდან. ქართლიდან და კახეთს კახეთიდან. გავუხარდა. ჩემნაირად ყოფი რა, კახელი ვარ თუ იმერელი რო ვერ გაიგე ხალხმა. აქაც მე ვარ იქ. გაგვი კონკრეტი კაცო, ჯერ 87 რაღაც რებუსებით, რატო გველაპარაკები? 87 იმერელი ვინ არის? მამა საიდან არის? წარმოშობა მამის მხრიდან არის ქართლი და დედის დედულეთი არის კახეთი. მე გეტყვი საერთოდ როგორ უნდა თქვას მე ვიცი რომ ერთი ბებია გურული ყავს მეორე და აქვია იმერეთიდან და შესაბამისად მარტივად რო უთხრა ქართკახეთი იმერეთი გურია სამეგრელო ყველა ჩემი ძინაბრების საყვარელი იქნებ მაქვს იმერეთი გომისმინე კი გაქვს რომელი კახეთი დიდია რა რაიონია შენ ძალიან არ გაგიხარდება მაგრამ გასაგები აღარ გიდა კიდეც იმითო 87 რაღაცეებს იძახის დაბნეული არ უნდა და ეთქვა გურჯაანი იმისი რა გამახსენდა ეს სადაურიხარო ხო იცი სტუდენტებსაც რო კითხეს რა არ უნდა და ეხა ეთქვა რომ კახელი იყო რა და თბილისელი ვარ მე რო გითხრა უთხრა ვერელები ვარ ვერელები ვარ ეგ მაგარი ეს ზოგ ერთი რაღაც მინდა რო კითხო ახლა მაინც საერთოდ ახალი ადამიანი რომ მიდიხარ რაღაც გარემოში თავისთავად აი გადამღებ ჯგუფს როგორ შეეწყვე ესე იგი მინდა გითხრათ რომ ამდენ კონკურსზე ვარ გასული ამდენი კონცერტი მაქვს ჩატარებული ასე ვთქვათ ნუ ცოტა ისეთი ხმამაღალი ნათქვამი მაგრამ ხო კონცერტები ხო რომ მონაწილეობა მიიღე ისე ვინერვიულე პირველ დღეს რომ მივედი გადასაღებ სეტზე ბუნებრივია მსახიობი არ ხარ და არა და მთელი ცხოვრება მინდოდა მსახიობი ახლა რო გინდოდა ახლა ის მიკვირს კიდე არ დაუმთავრებიათ არ უსწავლიათ საერთოდ და დაიწერენ ტიტრებში მსახიობი და კაცი არ არის მე ტყუილად ვიარე 5 წელი მე და ჩაინიკამ და დრუპი მერთ კურსზე ვიყავით
და მე მეგონა ძალიან მარტივი პროფესია იყო. მეთქი რა უნდა ეხა დაждები იქ უცებ იტყვი რაღაცას, მაგრამ ნურას უკაცრავად. ძალიან რთულია განსაკუთრებით ის ჟანრი, რაც იქ არის, იუმორისტული ჟანრის გაკეთება ყოფილა ურთულესი და მე მინდა მადლობა გადაუხადო პატას, იმიტომ რომ ძალიან მეხმარება ხოლმე. მე რატო უნდა გადამიხადო? შენ მოეწონე დრუპის არა, გადასაღებ მოედანზე. მე მგონი რომ კარგი იქნება უქრომზიას როლში. კი, ეგ გასაგებია, დიდი მადლობა. მე წინააღმდეგი ვიყავი. მე ვუთხარი ეგ რაღაცა ციფრებით ლაპარაკობს მეთქი 87 რაღაცების ისახის და არ ვიცი თქო, არა? ხო, რა თქმა უნდა, მადლობა მთელ შემოქმედებით ჯგუფს, მაგრამ აი შენ იმიტომ განსაკუთრებით მადლობა, რომ ძალიან მეხმარები ხოლმე. ეს უნდა ვთქვა, ეხა ესე არ გამოვა ნამდვილად. კარგი, კიდე გნახეთ ჩვენ რაღაცა სამზარეულოს რაღაცაში იყავი, შეფების ლიგაში. ხო, ეგ მაინტერესებდა. რა გაინტერესებს? გამოგიშვეს ხო პირველივე ლობიო, როგორც ჩაადგი? შენგან ანუ სამზარეულოში, ანუ როგორი კერძები გამოგდის რა? გურჯაანული. და გამოაგდეს. აუ, ცოტა ხანი რო გვაცალო რა საუბარი რა მეგობარო. აი ხო თქვი არ გაუხარდება თქო. მე ლივარი, ილაპარაკი. ხოდა როგორი ნახე, ერთ რაღაცას ვიტყვი რა, ძალიან არ მიყვარს ახლა მზარეულობა, ვერ მოვიტყუებ რომ გიждები თქო, მაგრამ თუ გავაკეთე რაღაცა, ისეთი გემრიელი გამომდის, რომ აი არ ვიცი, რა უნდა დაგპატიჟო. არ მიყო, შეგენაცვალე, მარტო ჩვენ საერთოდ მაგის გამო ვაგიყვანეთ იმ სერიალში, რომ უნდა დაგეპატიჟეთ, მაგრამ რა ვიცი, ესე ხდება ხოლმე. ატაც ასე იყო. დიმაც ასე იყო. სამზარეულოში არ მიყვარსო და ეთყობა მარტო თავის გაკეთებულ საჭმელს, და მიტუარია. კარგი გენეტიკა მაქვს. პირაში ერთხელ გააკეთებს რაღაცა შეჭამს, მაგან არ უყვარს, ჩავა მარტო თავის გაკეთებულ საჭმელს. კი. კარგი. მე დიმაგრო ერთხელ ჩვენს დამოგეური თუ მართლა ასეთი მაგარი გამოგდის. ნამდვილად კარგი გამომდის. კი ბატონო, ხო ბატონო. სოფო, მაინც რა თქმა უნდა, შენი პირველადი და შენი ყველაზე საყვარელი ამბავი არის შენთვის სიმღერა. კარგია რომ თავი გამოიჩინე აქ და რაც შეგიძლია გააკეთე და ისიც მიხარია რომ ჩვენ გუნდში შემოგვერთდი და მაყურებელს შეაყვარე თვალი. შეაყარე კედელი წერცვი და ყველაფერი წინ არის, თუმცა ამ გადაცემასაც შეეხება შენი ვიდეო რგოლით დავამთავროთ, ნახოთ, გავიგოთ რა ხდება. რასაც გვაქვს ადგილი, რას უყურებთ, რა ხდება 87 დამაინტერესა. მაგრამ ამას მეორე სათაურიც აქვს ჭრელი ქოლგები. კი, ეს კომპოზიტორის დარქმეული მარია. კომპოზიტორი დარქმეული, მაგრამ მაგრამ რაღაც ვიცნებურად შევცვალე და იმედია არის. არა, ცუდი, ეს ხო შენთან რაღაცა ფსევდო რაღაცა. ეს ჩემი ინიციალია, ანუ სოფოს პირველი ასო, ასე ვთქვათ და 87 როგორც გაიგეთ დაბადების თარიღი და რაღაცნაირად აი ჩემი რაღაცა ცხოვრების გარკვეული ეტაპი მოვაქცია. რამდენი ხანს მიდის კლიპი? ქრონომეტრაჟი არის სადღაც 3 წუთი და რამოდენიმე წამი. ანუ 87, 3 წუთი, 90 და რამოდენიმე წამს გთავაზობთ კლიპს? არა, კლიპი ასე უნდა გამომაცხადოთ რა. აუცილებლად ვიტყვი რეჟისორს და ძალიან დიდ მადლობას გადავხდი. შაკო ბაბუაძემ გადაიღო ეს კლიპი, არაჩვეულებრივი ბიჭია, უნიჭიერესი. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ასევე მსახიობს, რომელიც მონაწილეობს ამ კლიპში, ბექა ბელქანიას. კარგად იმუშავა ნამდვილად და ის რაღაცა ცოტა დაძაბულობები მომიხსნა, დამეხმარა კლიპის გადაღების დროს. ნუ ჩემს ოქროს გოგოებს, ვიზაჟისტებს და თმების სტილისტებს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ყველამ ეს ერთმა რაღაცნაირ პატარა გუნდმა ვიმუშავეთ ძალიან კარგად და მოდი ესე ვთქვათ, შემოქმედებით გუნდს. კი, შემოქმედებით გუნდს და მოდი კიდევ ერთი ადამიანი არ მინდა გამომრჩეს, ეს არის გიორგი გულორდავა, რომელიც ძალიან დამეხმარა. იქ რაღაცა სცენებია გადაღებული ერთ-ერთ ბოქსინგ კლუბში, ასე ვთქვათ და ძალიან გვერდში დამიდგა და დიდი მადლობა მას. შენ ხარ მაგ კლიპში? კი. მადლობა ჩემს თავს, ხო? მოკლედ ასე უნდა დავამთავროთ. გთავაზობთ კლიპს BMW 499 ასრულებს ეს 87. კარგი. ნახოთ მოკლედ რა ქვია მაგას უქმრომზიას გარდასახვა რა იქნება დღევანდელ ვიდეოში. წარმატებები სოფო, შენ იცი? მადლობა სტუმრობისთვის და წარმატებები დარწმუნებული ვარ, ძალიან მაგარი კლიპი იქნება და მეც ველოდები სხვებთან ერთად რომ ნახოთ. დავიდე.